Ეთერს ვაგრძელებთ ჩვენ სტუმართან ერთად ფოლკლორის ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი დონაძე შემოგვიერთა და გეგმავთ რომ ვისაუბროთ სალოტბარო სკოლების შესახებ, რომლებიც მთელი საქართველოს მასშტაბით უნდა გაიხსნას. თუმცა პირველი სკოლა უკვე გახსნილია, ეს არის ოზურგეთის. ოზურგეთის სკოლა. მოდით გვითხარით უფრო დაწვრილებით ამ იდეის შესახებ და მიზანი რა არის. მოგესალმებით დილა მშვიდობის. ჩვენ 15 იანვარს უკვე პირველი სკოლა გახსნით ხობში და 16-ში ოზურგეთში. ეს მოგეხსენებათ რომ ფოლკლორის ცენტრი არის ან ესეთი დიდი ორგანიზაცია, სადაც არა მარტო სიმღერა გალობა არის, აქ არის სხვადასხვა მიმართულებები, რაც ფოლკლორი რასაც მოიცავს აბსოლუტურად ყველაფერი, ეს არის ეპოსის წყვილება, ქორეოგრაფია და ასე შემდეგ. ფოლკლორის ცენტრის სალოტბარო სკოლები გაიხსნება 14 რეგიონში 2015 წელს. ჩვენ ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ 2014 წლის განმავლობაში, მოამზადეთ ფაქტობრივად 2015 წელი იმისთვის, რომ ჩვენი ტრადიციების აღდგენა გაცოცხლება მომხდარიყო. ყველას მოეხსენება, რომ ისეთი დროა დღეს მსოფლიოში, რომ ეს ტრადიციების ძალიან განსაკუთრებული დაცვა ჭირდება და ფოლკლორის ცენტრმა გადაწყვიტა, რომ გახსნას თავის წარმომადგენლობები და სალოტბარო სკოლები იმისთვის, რომ ახალგაზრდები უფრო მეტად დაინტერესებულები იყვნენ ამ ჩვენი ტრადიციები, ჩვენი სიმღერით, გალობით, ქორეოგრაფიით და ასე შემდეგ. და ვფიქრობ, რომ ნამდვილად საშური საქმეა, ნამდვილად ჭირდება დღეს ეს ჩვენ ქვეყანას და აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება მიიღო პრემიერ-მინისტრმა, კულტურის სამინისტრომ და ჩვენი ეგიდით ხორციელდება მართლაც უნიკალური პროექტები, რომელიც გაგრძელდება 2016-2017 წლები და ვეცდებით, რომ ყველა მნიშვნელოვან რეგიონში, სადაც არის იყო ეს უძველესი ტრადიციები, გავხსნათ ჩვენი წარმომადგენლობები. კი ბატონო, ვის ექნება შესაძლებლობა, რომ ისწავლოს ამ სკოლაში? აუცილებლად განსაკუთრებული უნარები უნდა ჰქონდეს მას, შეამოწმებთ წინასწარ, თუ მხოლოდ სურვილია საკმარისი? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ იქნება სწავლება უფასო, ასევე მინდა ვთქვა, რომ იქნება სპეციალური პროგრამა ჩვენს მიერ შერჩეული, როგორც სიმღერაში, ასე გალობაში, ყველა მიმართულებით და ყველას ექნება, ყველამ შეუძლია. ხა მოგეხსენებათ, რომ ქართველები ძალიან ნიჭიერი ხალხი ვართ, ახალგაზრდები ძალიან ნიჭიერი თაობა მოდის და რეგიონებში კიდე ეს განსაკუთრებულად მინდა აღნიშნო, რომ არის ნიჭიერი თაობა მოდის და ალბათ შეზღუდული არავინ არის, ვისაც აქვს, ვინც აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს, ასე სიმღერა ჭირდება, გალობა ჭირდება, ყველა მოხდება ამ სკოლაში, შეზღუდულები არის, რა თქმა უნდა, მე იქნება აქტიური გამოცდები შემდგომში უკვე ეს ძალიან მე რა თქმა უნდა აღარ უნდა დაზოგონ. არა, ჩვენ რა თქმა უნდა აქ არ იქნება რაღაც ისეთი ზერელე სწავლება, იქნება ძალიან მიზანმიმართული სიმღერის, გალობის, ქორეოგრაფიის და ასეკობის და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, კიდევ ერთხელ ვადასტურებ. და გეგმავთ თუ არა, რომ თქვათ განსაკუთრებულად წარმატებულ, გამორჩეულ მოსწავლეებს ხელი შეუწყოთ სამომავლოდაც? არის თუ არა პერსპექტივაში რაიმე, თქვათ, სადმე სურს რომ განაგრძოს სწავლა თუ დაეხმარებით ამ მიმართულებით? დიდი მადლობა, ძალიან ნამდვილად ისეთი საინტერესო კითხვა არის. ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება, მემორანდუმი დადებული ფოლკლორის ცენტრს გიორგი მთაწმინდელის უმაღლეს სასწავლებელთან, სადაც ქართულის ტრადიციული სიმღერა და გალობა ისწავლება და წარჩინებული მოსწავლეები სრულიად უფასოდ, სრულიად ესე ვთქვათ, ფინანსების გარეშე ჩაირიცხებიან ამ სასწავლებელში და დაუბრუნდებიან თავიანთ რაიონს. და მე ვფიქრობ, რომ ეს არის მართლა ხელსაყრელი პირობები დღევანდელ ქვეყანაში, აბსოლუტურად არანაირი ყველანაირი პირობა შექმნილი იმისთვის, რომ ადამიანმა მართლა თავი დადოს ამ სიმღერისთვის, გალობის და ისევ თავის რაიონს მოხმარდეს და აქცენტი გვა გაკეთებული მაინც ამ სასწავლებელში, რომ ვის ჩააბარებს, გვინდა რომ ისევ თავის რაიონს დაუბრუნდეს, რომ იქ გააგრძელოს ეს თავისი პროფესიული საქმიანობა. ესე რაც ხება პედაგოგებს, ადგილობრივი პედაგოგები არიან თუ ნაწილი შესაძლოა თბილისიდან მიდის, როგორ დაგეგმეთ? გეტყვით, ესეც საინტერესო კითხვა, მადლობა. ძირითადად საქმიანობა ადგილობრივი კადრები. ეხა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მინდა აღნიშნო, რომ სამწუხაროდ არ ვერ ექცეოდა ესეთი ყურადღება იმ ლოტბარებს, იმ სპეციალისტებს, ვინც რეგიონებში მოღვაწეობდნენ და ფაქტობრივად ენთუზიაზმით ცხოვრობდა ეს ხალხი და აკეთებდა იმ საქმეს. და ჩვენ ყველა ის ადამიანი, ვინც რეგიონში არის გამოცდილი, ვინც არის ძალიან დახვეწილი ლოტბარი, ყველა დასაქმდება ჩვენს მიერ. უფრო დიდი პრობლემა არის თვითონ
თბილისის შემოგარენში, აი ისეთ რაიონებში, როგორც არის დუშეთი, თეთრი წყარო და ასე შემდეგ, აქაც ხსნით ჩვენ სულ მალე. Იქ უფრო რეგენტის, ანუ გალობის მასწავლებლების პრობლემაა და ჩვენ სამწუხაროდ რამოდენიმე ადამიანის თბილისიდან მივლენა მაინც გვიწევს. მაგრამ როგორ მოახერხებენ ისინი გადავლენ საცხოვრებ? არა, კვირაში 2-3 დღე ჩავლენ, ახლა დუშეთი ახლოს არის, თეთრწყაროს ახლოს არის. რამოდენიმე აი ახლო რაიონში თბილისიდან მოავლენთ, მაგრამ ძირითადად მაინც დასაქმებულები არიან ადგილობრივი კადრები და ესეც მნიშვნელოვანია. ჩვენ დასაქმების კუთხით. რა თქმა უნდა, ჩვენ ერთი წელი რაც მოდით ფოლკლორის ცენტრში და ყავდა 50 დაქვდა 59 თანამშრომელი და უკვე 100 მეტი თანამშრომელი გვეყოლება ის პროფესიონალი ხალხი, ვინც ნამდვილად ემსახურებს ჩვენ ყურადღებას და ქვეყნის ყურადღებას. რაღაც პატარა გამოცდილება უკვე გაგვთხოთ, 15-ში გაიხსნა როგორც თქვენ თქვით პირველი სკოლა და როგორი იყო გამოხმაურება, იაქტიურეს თუ არა იმ ახალგაზრდებმა, ვისაც შეუძლია რომ სწავლა განაგრძო სკოლაში. პირველ რიგში მინდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა ეს არნახული ის გამოხმაურება მოყვა ადგილო. მე არ ველოდი ნამდვილად მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობიდან დაწყებული ახალგაზრდებიდან მშობლები დამთავრებული ხობში მაგალითად და ისეთი დახვედრა მოაწყვეს და ისეთი გამოხმაურება ჰქონდა რომ ჩვენ ერთიორად გაგვიორმაგდა სტიმული. ასევე ოზურგეთში არის მოიხსენებოდ გურული პოლიფონია, სოფლიო ცნობილია და იქ ოზურგეთში ცოტა განსხვავებული მდგომარეობა, იქ იხსნება დასავლეთ საქართველოს ცენტრი, ანუ ფილიალი ჩვენ თბილისში რაც გვაქვს, მთავარი ცენტრი, იმის ფაქტურად იგივენაირი კეთდება ოზურგეთში, აქ არ იქნება მხოლოდ სალუტვარო სკოლა და თქვა ერთი 2-3 ადამიანი დასაქმებული, აქ გვაქვს ძალიან დიდი შენობა გადაუცხა, მთავრობამ ახლა არემონტებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო ამ შენობას და იქნება უნიკალური შენობა თავის საგამოფენო დარბაზით, თავის ჩამწერი სტუდიით, თავის სცენით და ის პრობლემები, რაც მთლიან საქართველოს პრინციპში ქონდა ჩაწერის კუთხით, ვერ წერდნენ მომღერლების სიმღერებს, იმიტომ რომ აი კუსტავრული ხდებოდა ან გარეთ ან ამე ისეთ დარბაზებში, ეხა გამართული აუდიო სტუდია იქნება, სადაც შეიძლება თქვა ჩაწერა მოახდინო დისკის გამოცემა. ან თბილისში უწევდა ჩამოსვლა და ეხა აღარ მოუწევს. პირდაპირ ოზურგეთში იქნება მთავარი ცენტრი, კონცერტებიც იქ ჩატარდება, კონფერენციების მოწყობა შეიძლება და გვინდა რომ ეს ცენტრალიზება, რაც თბილისს არა მარტო ფოლკლორში ყველაფერში გააჩნია, გვინდა რომ ცოტა გავშალოთ რეგიონში. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ და ნამდვილად აი კარგი პროექტია. ძალიან დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებებს და ჩვენს მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი სტუმარი იყო ფოლკლორის ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი დონაძე.